საერთაშორისო კვირეულის ფარგლებში ქუთაისის სახელმწიფო ისტორიული მუზეუმი ღონისძიებას სახელწოდებით ღამე მუზეუმში უმასპინძლებს, სადაც ისტორიული წარსული გაცოცხლდება. საღამო 9:00-ზე დაიწყება და მას არქეოლოგია და თანამედროვეობა გახსნის. მუზეუმის არქეოლოგიის ფონდში დაცული მასალებით ასევე მოხდება სამარხის გათხრა. ღამე მუზეუმში წელს პირველად იმართება საღამო მოდების ჩვენებით და ფოიერვერკით ასრულდება. აქ არის ხარაზი, დალაქი, მოკეთ ქართული ყოფითი კულტურის ყველა დამახასიათებელი ნიუანსი შევძელით, რომ გამოგვეტანა და ქუთათურებისთვის ეს გვეჩვენებინა. მაგრამ გვყავს ამავე დროს უნდა აღინიშნოს კონდოლიდან მოწვეული მეღვინე, რომელიც თავისი მარნის ღვინოს დეგუსტაცია იქნება ჩვენთან. შემდეგი არის უკვე გადმოვდივართ ზემოთ საექსპოზიციო დარბაზში, აქ იქნება ბანოვანთა ცხოვრების გამოფენა, კეთოდ 18-19 საუკუნის ეროვნული სამოსის გამოფენა ფენა მოეწყობა. საერთოდ პირველ საათზე დასრულდება ყველა ღონისძიება და დასრულდება ეს ძალიან დიდი ფეიერვერკით.